დღეშუმეთი მაისია და ისე როგორც გასულ წლებში, ახლაც საზოგადოების ნაწილი ჰომოფობიას ამბიცოლის საერთაშორისო დღეს, სხვები კი ოჯახის სიწმინდის დღეს აღნიშნავენ. პანდემიის გამო ტრანსგენდერი ქალები კიდევ უფრო თუ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ისინი ფაქტობრივად შიმშილით იყო ცნობილი. 30 აპრილს ერთ-ერთმა მათგანმა ამის გამო თბილისის მერიის წინ საკუთარი თავის დაწვა წაკითხა და ამბობდა, რომ ულუკმაყოფოს დარჩენილი ხელისუფლებამ უყურადღებობდა ხოლმე. ვინაიდან საგანგებო მდგომარეობა საჯარო სივრცეში შეკრება მანიფესტაციას კრძალავს, საზოგადოებმა გაერთიანება თბილისი პრაიდმა 17-18 საათზე ონლაინ დემონსტრაცია დაგეგმა. ამ და სხვა მნიშვნელოვან მოვლენებზე ამ ვიდეო კლიპში მოგიპოვებით. ჰომოფობიასთან, ტრანსფობიასთან და ბიფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე 17 მაისზე თავდაპირველად 2004 წელს გამოცხადდა. თარიღი ძალიან სიმბოლურია ჩერჩა, ვინაიდან სწორედ ამ დღეს 1989 წელს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ჰომოსექსუალობა დაავადებათა საერთაშორისო სიიდანა მოიღო და სექსუალური ორიენტაცია ადამიანის ინდივიდუალურ იდენტობად აღიარა. ოჯახის სიწმინდის დღე კი 2014 წელს საპატრიარქომ თბილისის ცენტრში დაწერილი საშინელი მოვლენების შემდეგ დააწესა. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 90% მართლმადიდებელი ქრისტიანია, მათთვის პრიორიტეტულია ქრისტიანობა. გარაცა უნდა პატივისცემით იყოთ გამსჯავრული დასავლური რეგულირებისადმი, დაუშვებელია მშობლიური ქვეყნის უმრავლესობის ნეობრივი ინტერესების უკუდადყოფა. ამბობდნენ თბილისის ცენტრში შეკრებილი ჰომოფობები და იმუქრებოდნენ, რომ მათ ისტორიულ მიწა-წყალზე გეი პრაიდის ჩატარების უფლებას არავის მისცემდნენ. იმაზე კამეჭით, რომ არ დავხარჯოთ უახლოეს მომავალში საქართველოში გეი პრაიდის ჩატარება რამდენად გამართლებული იქნება, პირდაპირ საქმეზე გადავიდე და ადამიანებს, რომელსაც არარაციონალური შიშები აწუხებ, განუმარტოთ, რომ ბოლო წლებში გეი პრაიდი საზეიმო ღონისძიება, რომელიც ასევე მიზნად ისახავს LGBTQ ადამიანების მიმართ საზოგადოების მხრიდან დისკრიმინაციისა და ძალადობის წინააღმდეგ ხმისამაღლებას. თავისი ფორმებით კი გეი პრაიდი განსხვავდება 17 მაისისგან, როდესაც აქტივისტების მიერ დაგეგმილი თითოეული აქტივობა მხოლოდ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ემსახურება, რაც თავშივე აბათილებს სიძულვით მოტივირებული ადამიანების ტყუილებს, რომლებიც მიზანმიმართულად თუ უნებლიეთ ზუსტად იმეორებენ რუსეთის დამახასიათებელ მეთოდებს გარყვნილი დასავლეთის წინააღმდეგ. დაუბრუნდით 2013 წლის 17 მაისზე დავალაგოთ ფაქტები ქრონოლოგიურად. ამ დღეს მოვლენები საკმაოდ სწრაფად და ტრაგიკულად განვითარდა. თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე ჰომოფობიის წინააღმდეგ აქცია იგეგმება, რომელსაც რამდენიმე ათეული ადამიანი უერთდება. ამის პარალელურად კი თავისუფლების მოედანზე სასულიერო პირების ორგანიზებით კონტრაქცია ეწყობა. კონტრაქცია სულ რამდენიმე საათში ათასობით ჰომოფობიურად განწყობილი ადამიანი უერთდება, რომლებიც ოდნავ მოგვიანებით, რა თქმა უნდა, პოლიციის კორდონის გარღვევას საკმაოდ მარტივად ახერხებენ. ისამაც ადგილზე თუ ეკრანს მიღმა ყველა შეგვდრაკი სწორედ ამ მომენტიდან იწყება. სხვადასხვა უცნაური ნივთით, ტაბურეთი, ჯოხებითა და ჭინჭრით შერეგებული ჰომოფობები მოწინააღმდეგე აქციის მონაწილეებზე პირდაპირი გაგებით ნადირობას იწყებენ. თავდახმის ობიექტები გახდნენ თავად აქციის მონაწილეები, უბრალოდ გამრელები და ჟურნალისტებიც კი. და ყველა ის ადამიანი, ვისი ვარცხნილობა, პირსინგი თუ ჩაცმის სტილი კონტრაქციის მონაწილეებს თვალში არ მოუგდებათ. თქვენ წარმოიდგინეთ ჰომოფობებმა ერთმანეთშიც გეიჩუბეს. სამართალ დამცავები კი მხდრებს მაშინაც ვერ უწევდნენ წინააღმდეგობას, როდესაც პირადად ემუქრებოდნენ ყურების დაკლეჩვას. ხო, შემოკიდეთ და დაგადრევ მოეწეთ. ამანი მომავალ. ეგრე არის რა. აი, ეგრე გავუნით ეხა ცოტახანში. კი ბატონო, არის. თუ შეაჯობებს ვერ ვნახო. მას შემდეგ 7 წელი გავიდა და LGBTQ ადამიანები არათუ საკუთარი უფლების რეალურად დაცვას, არამედ ამ უფლებებზე საჯარო სივრცეში პოლიციის კორდონის ან უსაფრთხოების სხვა გარანტიების გარეშე თავისუფლად საუბარსაც ვერ ახერხებდნენ. როგორც თავში აღნიშნა, ტრანსგენდერი ქალები ფაქტიურად შიმშილით იყო ცნობილი. ერთ-ერთმა მათგანმა ცოტახნის წინ ამის გამო თავის დაწვაც კი სცადა, რაც სოციალურ ქსელებში საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის სახელიკო თემატაც კი იქცა. შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ლეონოსადესთან დაკავშირებული საზოგადოების ჯგუფის ALT-ინფოს წევრმა კოტე მორგოშიამ სრული გამოთქვა ტრანსგენდერ ქალს ფინანსურად ახმარებოდა. თუმცა მოგვიანებით ისიც განმარტა, რომ ის მხოლოდ ფსიქიკური რეაბილიტირების დაფინანსებას გულისხმობდა. მოკლედ, ბევრი ფიქრი არ გჭირდება მიხვდეთ, რომ როგორც ქვეყანა ადამიანის უფლებების დაცვისა და შესაბამისად დემოკრატიის კუთხით ჯერ კიდევ საგრძნობლად მოვიკოჭლებთ. გასაკვირი არც არის, წინა ხელისუფლების მსგავსად ქართული ეთნების ხელისუფლებასაც ამმართულებით ბუნდოვანი პოლიტიკა აქვს. საპატრიარქოს, რომ დღემდე ენის მოჩლეკით ესაუბრება, კი გაცილებით ცხადად ჩანს. სამწუხარო, მაგრამ დამაიმედებლად მოვლენები არც 2013 წლის შემდეგ განვითარებულა. 2014 წელი 17 მაისი. საპატრიარქომ ეს დღე მიითვისა და ოჯახის სიწმინდის დღად გამოაცხადა. 2015 წელი 17 მაისი. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები გვალბახთან იკრიბებიან და LGBTQ ადამიანების მხარდასაჭერად აქციას მართავენ. აქციას კვლავ პოლიციის კორდონი იცავს. პოლიციელები კი თავად არიან ჰომოფობიურად განწყობილი ადამიანების ალყაში. 2016 წელი 17 მაისი. აკავებენ აქტივისტებს, რომლებმაც რუსთაველის გამზირზე და საპატრიარქოსთან სტენსილები დახატეს. 2017 წელი 17 მაისი. ამ წელს უსაფრთხოების ნორმების განსაკუთრებული დაცვით ორ ლოკაციაზე აქცია დაიგეგმა. ორივე შემთხვევაში პოლიციის შენობის სიახლოვეს. თუმცა საბოლოო ჯამში აქტივისტები კანცელარიის შენობის წინ შეიკრიბნენ.
2018 წელი, 17 მაისი. ჰომფობიის წინადადგ აქციაჟერ დაიგეგმა, შემდეგ კი გაუქმდა. თუმცა რამდენიმე აქტივისტის სპონტანური გადაწყვეტილებით კანცელარიის შენობასთან აქცია მაინც ჩატარდა. 2019 წელი, 17 მაისი. საპატრიარქო ოჯახის სიწმინდის დღეს უკვე მეექვსე წარმატებით აღნიშნავს. თუმცა ჰომფობიისა და ძალადობის საჯარო სივრცეში დაკომბა ჯერ კიდევ შეუძლებელია. დღეს 2020 წლის 17 მაისია. მსოფლიო COVID-19-ის პანდემიამ რადიკალურად შეცვალა ჩვენი ცხოვრებაც. თუმცა საერთო მიზანი შეგვეთ დემოკრატიულ დასალურე რეგულირების მქონე განვითარებულ ქვეყნად არ საწასულა. საკუთარი უფლებების ბრძოლას განაგრძობენ LGBTQ აქტივისტებიც, რომელმაც გადაწყვიტეს, რომ ახალ რეალობას მოერგონ და Facebook-ზე ონლაინ დემონსტრაცია დაანონსეს. სწორედ ასეთ კრიზისულ ვითარებაში მეტად მწოდება საზოგადოებაში არსებული უთანასწორობა და ჩაგვრა. და ამიტომაც სწორედ ახლა ადამიანის უფლებებისთვის ბრძოლის დრო. წელს თბილისი პრაიდი. ცივილიზებული სამყარო კი ძველებურად აღნიშნავს ჰომფობიასთან, ბიფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს. და ჩვენ როგორც ამ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი ვალდებული ვართ, რეალურ პრობლემებზე თვალი არ დაგუჭოთ და მათი გადაჭრის გზები რაც შეიძლება სწრაფად მოძებნოთ.